გამარჯობა ეთერში ამბები 4-ზე მე ჟურნალისტი ნინო ჟიჟილაშვილი ვარ. მინდელის სახელობის შახტში დაღუპული 6 ადამიანის ცხედარი ქუთაისის ექსპერტიზის ბიუროშია გადაყვანილი. გარდაცვლილების ნაწილს ხელუზე მძიმე დაზიანებები აღენიშნება, ოჯახის წევრების თქმით რამდენიმე სამოცნობა ჭირს. სამი დაშავებული და მძიმე რჩება ერთის მდგომარეობა, ეს იყო ეგრეთ წოდებული სამთო დარტყმა. თუ რა შეიძლებოდა გამოიწვია ის მიწისქვეშა აქანების მოძრაობას თუ შრომის უსაფრთხოების პირობების დარღვევას ადგილზე გამოძიება და ადგენს, რომელიც სისხლის სამართლის კოდექსის 240-ე მუხლით დაიწყო, ისახება სამთო სამშენებლო ან სხვა სამუშაოების წარმოებისას უსაფრთხოების წესების დარღვევას, რამაც ადამიანის სიცოცხლის მოსპობა შეიძლება გამოიწვიოს და ის 5 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს დანაშაულის შემთხვევაში. თუმცა, მიუხედავად იმისა, რომ ამ მომენტისთვის არც გამოძიებას და არც ჯანდაცვის სამინისტროს შრომის ინსპექციას პასუხი არ აქვს, შახტის მმართველი კომპანიის საქნახშირის გენერალური დირექტორი ჯამბულ ჯაყელი ამბობს, რომ მოხდა სამთო დარტყმა და ამის პროგნოზირება შეუძლებელი იყო, რაც მას ნიშნავს, რომ ადმინისტრაცია გამორიცხავს საკუთარ შეცდომას. ჩვენ ჟურნალისტი ანა ახალაია მუშაობს დილიდან ადგილზე, ის ესაუბრა გადარჩენილ მეშახტეს და ადმინისტრაციას ტყიბულიდან ვრთავთ ჩვენ ახლა მას პირდაპირ ეთერში დავუსმენთ. ნინო, თავდაპირველად საუბარს დავიწყებ იმით, რომ ჩვენ ვისაუბრეთ მინდელის შახტში მომხდარი უბედური შემთხვევის დროს ადგილზე მყოფ ერთ-ერთ მუშას აშორტია მურმანს, რომელიც მათ მსუბუქი დაზიანებები მიიღო მომხდარის შედეგად. ის ამ წუთებში გადის მკურნალობას ტყიბულის სამედიცინო დაწესებულებაში. დღეს დაზარალებულმა ჩვენთან საუბრისას დეტალურად გაიხსენა მომხდარის ღამე, აღწერა ის ვითარება, რა ვითარება იყო გუშინ ღვიან ღამით მინდელის შახტში. ბუნებრივია ჩვენი მხრიდან დაზარალებულის მისამართით და ისვა კითხვა ჰქონდა თუ არა ადგილი შემთხვევის დროს უსაფრთხოების ნორმების დარღვევას. დაზარალებული ამბობს, რომ მართალია მინდელის შახტში უსაფრთხოების ნორმები არ არის სრულად დაცული, თუმცა მისივე ვერსიითაც შემთხვევის დროს ადგილი ჰქონდა სამთო დარტყმას. ნახშეს უშოვდით, სულს მოგიჩქარა სამი დაფეთქება იქნება. ამზადებდა რა საფეთქება და საიდან ნახშეზე გამეშოდა. სამი დაფეთქება იქნება კოლერები გავანთავისუფლოთ, რაც ნახშეს გადაყვართ თუ რა მე რომ დაეღრება გუჭირს იმას ვერ გამოვაკე. ხო და წამოვედი. მე წამოვედი წინ. ხო და ახლა იქიდან მესაც ვიყავი ამ ეს ბიჭებს რაც დაიღუპა, ხო იქ შორია იქამდე 1-30 მეტრა. ალბათ მე გამოსვლა, ხო მას იმას გვას რომ ის სუპროს მას გამოსვლა, ის იქნებოდა მე უგარ მე აღარ მივეხედია, იმას შუქი მომცა სიგნალი რომ ჩართო მე იქით რომ გავედი ბოლოში ეს დასასველი შემოწია ის შემოდის ქვედა და სულ ცივი ზუბერავს, ხო და სიცივი აი გაცივებული ახლა ციხე სამი დღე იქ რომ ვიყავ მუშაობდა გაცივებული სულ გავამქრა და კეჩების ისე დამასვაში ეს სიგნალი წდებინახე იქიდან რომ შუქს მიქნევდა, ხო და დევს ჩავდე კოლმე ძამევიდა ნახში რა იქნებოდა ორი სამი ვაგონი არ მექნებოდა გადაყრილი ვაგონ სირს სათვირთავება შეიძლება კოლს ვეძახით სადაც ნახშირი იყრება მე იქიდან თვირთავე ძირს ვაგონი ხება იქიდან თვირთავე სამი ვაგონი არ მექნებოდა გადაყრილი რომ მასა ვიგძე და სახეში მოფთა რაღაცა ის მტვერი და ჰაერის მასა წლები გეშეხდა ის მხედველი ვარ იყო წინ შემოძრია მე ასე სულ მაგარი ისე რომ მოხდა თავდაცული ისე მომეყარა მაგრამ მე რუსული წამოვიდა ასე ხელი ვიფად შემდრიალდი მე რა შემდრიალებული იყო რუსული გამშერებული იყო ეს ხო ის და ჰარი რაც ის ძერ მასა დავარტყა და სადაც ნახში შვრიდი გადამაგდე დავივაში იქით ხო მე ასე რომ შემოძრიალდი მოსკენი ქვევიცი სასავარდია სასახტობია და მითოდა იქიდან ჩასვლა, მაგრამ ვერ მომახსარი. ჩასვლა ის კიდეზე მიმახეთქა. წამწრევა თითქოს იმის რა ვიყავი ახლა მე მე ვიხარ. ხელი წამაშველი ემაზე საფეხურს და ჩასვლა რომ მითოდა ფეხი კი ვარცობა ტკიბას ქვევით. თავით გამიშვა ასე ტალღა ჰაერს მოლეგა. თანეს ტერი ნახშირის დატეხები მეყრება. და ჩავარდი სიდრომაში და
დაჩახილი მაგათ თავის არუბერტიცო. სამთო დარტყმას ამბობენ თავარ მისეს, ანუ იცით თქვენ ნიშნავს ზოგადად ეს სამთო დარტყმა. ახლა გეტყვი როს გაზი ყოფილიყო აფეთქებული, ასე ძალიან რამე ცეცხლი ყოფილიყო იმაში მე დამწვარი ვიქნა. შორს ვიღავ იქიდან. მე ამაში ვიდო ახლა ჩემი მეცოია შორს ვიღავ და ცეცხლი ჩემთან მოსლობოდა მე გამორიცხული აიგა. უსაფრთხოების ნორმების დარღვევა არ შეიძლება ყოფილიყო აქ. სამთო დარტყმას და უსაფრთხოება ანუ ეს იყო ბუნებრივი კატაკლიზმა. ბუნებრივი ის გამონამუშავარიც იხლა ის არო ისიცია ის თავისით შდება მე თავისით იჩეს ის აპრილს რაღაცას და ისდება ბოდის ქვა მარტო მასა ქვა ლაშენი აღარა რამდენი წელია რაც თქვენ ამ შახტაში მუშაობთ 21 წელი და ამ 21 წლის განმავლობაში რამდენ შემთხვევას გაიხსენებთ როდესაც ესე ადამიანები იღუპებიან მუშაობის დროს ბევრია ზარმა ახლა ყველას ის სამწუხაროდ ასობით ადამიანია დაღუპული ამ წლების განმავლობაში ერთი აშკოთი მაშოთრო დიო ბაგდაზბადია ჩემ ჯერტეის ამერიკი გაფრთხილებას მომატვაცხა გააგრძელებთ კიდევ აქ მუშაობას ისევ ჩახვალ შახტაში არის პროტექცია ეს არის ერთადერთი შემოსავლის წყარო თქვენთვის უსაფრთხოების ნორმების დარღვევას ადგილი არ ჰქონია და ეს იყო უბედური შემთხვევა, რომის პრევენციაც არ შეიძლებოდა. ასეთია საქმეხშირის დირექტორის განცხადება. ჯუმბერ ჯაყელმა დღეს ჟურნალისტებთან, როგორც უკვე აღვნიშნე, კიდევ ერთი განცხადება გააკეთა. ის კვლავ საუბრობს იმაზე, რომ ადგილი ჰქონდა სამთო დარტყმას, რამაც გამოიწვია შახტში დიდი ოდენობის ჰაერის რაოდენობის დაგროვება, რის შედეგადაც ჩამოინგრა ჭერის ჩამონგრევას კი 6 ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. მე აქვე გეტყვით, რომ ჯანდაცვის სამინისტროს შრომითი ინსპექციის სამსახურის ინფორმაციით მინდელის შახტა ბოლოს გასული წლის ივნისში შემოწმდა, რა დროსაც შრომითმა ინსპექციამ იმ კომპანიას, რომელიც აღნიშნულ შახტში ახორციელებდა სამუშაოებს, გარკვეული რეკომენდაციები და შენიშვნები მისცა იმასთან დაკავშირებით, რომ აღნიშნულ შახტში არ იყო უსაფრთხოების მიმართულებით ყველა ნორმა დაცული. ბუნებრივია ჟურნალისტების მხრიდან საქმეხშირის დირექტორის მისამართით დაისვა კითხვები, რატომ არ მოხდა უსაფრთხოების ნორმების ბოლომდე დარეგულირება და შენიშვნების და რეკომენდაციების გათვალისწინება, რაზეც ჯუმბერ ჯაყელის საქმეხშირის დირექტორი პასუხობს, რომ ნაწილობრივ აღნიშნული რეკომენდაციები გათვალისწინებული იქნა, თუმცა იყო ისეთი შენიშვნები, რომლის გამოსწორებასაც მისივე განცხადებით გონივრული ბადა სჭირდებოდა. წინასწარი ინფორმაციით მოხდა სამთო დარტყმა, როგორც წინა განცხადებაში გავაკეთეთ. ხდება ახლა შემოწმება, ჩასულია ჯანდაცვის სამინისტროს კომისია, ჩასულია ტექზედამხედველობის კომისია და მასთან ერთად ჩასულია გამოძიება თვითონ პოლიცია და პროკურატურა. ხდება ამის გამოძიება. 1 საათია დაახლოებით დასრულები არიან. ალბათ 1-3 საათში ამოვლენ დაამთავრებელი. შენიშვნები იყო ის გამოსწორდა, მაგრამ იყო შენიშვნები, რომელსაც გონივრული დრო ჭირდებოდა. ყველაფრის ერთდროულად გამოსწორება შეუძლებელია, მაგრამ ეს შემთხვევა საერთოდ არ უკავშირდება იმ შენიშვნებს. ეს შახტები არსებობს საბჭოთა პერიოდის დროიდან მოყოლებული და 50 ინსტიტუტი მუშაობდა სამთო საქმიანობაში და იმათ ვერ დაადგინა და პრევენცია ვერ მოიფიქრეს ისეთი რომ სამთო დარტყმა შეეჩერებინა. ჩვენ მოგვიხდა ამ სამთო დარტყმის მერე იქ ჩასულები იყვნენ კვალიფიცირებული ჩემი ინჟინრები და იქიდან ფიზიკური დათვალიერებიდან გამომდინარე და იქიდან გამომდინარე ჩვენ ვიძახით რომ ეს იყო სამთო დარტყმა. ამში შემთხვევები ყოფილა, მაგრამ არ ყოფილა ესეთი ძლიერი. უსაფრთხოების წესრების დარღვევას ადგილი არ ჰქონია და მაგის გამო არა რამე გამოწვეული. როგორც კომპანია საქმეხშირის დირექტორმა განაცხადა, ამ წუთებში მინდელის შახტში იმყოფებიან ტექ სამსახურის წარმომადგენლები, ასევე საგამოძიებო უწყების წარმომადგენლებიც. მისივე ინფორმაციით დაახლოებით 3-4 საათში ეცოდინებათ აღნიშნულ პირებს პირველადი ინფორმაცია მომხდართან დაკავშირებით და სწორედ მას შემდეგ, რაც ისინი გააკეთებენ უკვე მედიასთან პირველ განცხადებებს, ამის შემდეგ სავარაუდოდ უკვე გაეცემა კითხვას პასუხი, რამ
გამოიწვია უბედური შემთხვევა მინდელის შახში, რომელსაც 6 ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. მადლობა ახალაიას, რომელიც დილიდან მუშაობს ტყიბულში, მას დაუბრუნდებით საინტერესო ინფორმაციის მოძიების შემთხვევაში და ვიდრე სტუმრებს მოვიწევ ეთერში, მანამდე მინდა რომ შემოგთავაზოთ გასული წლის 15 მაისის რეაქციიდან რამდენიმე ეპიზოდი ინგა გრიგოლიას სტუდიას, მაშინ ტყიბულიდან მეშახტეები სტუმრობდნენ, მას შემდეგ რაც იქ 4 ადამიანი დაიღუპა, ნახოთ მაშინდელი ჩანაწერი. ჩვენ სახლიდან გამოვდივართ მეშახტეების ერთ პიჯვარს, იმიტომ რომ არ ვიცით დაუბრუნდებით თუ არა შინ. იქ რომ ჩავდივართ 400 მეტრზე დაახლოებით სიკვდილის სიცოცხლის 50-50% არის. ამიტომ როდესაც ჩვენ შევდივართ შახტაში, იქ რომ ჩვენ დავფიქრდეთ თუ რა გველის რა დაგვემართება მუშაობის პროცესში, აუცილებლად გავგვიждებით და ჭუიდან გადავართ. ამიტომ ამ ყველაფერს ჩვენ თვითნებურად ვირიდებთ თავიდან და ვახდენთ სამუშაო პროცესის წარმართვას ისე რომ როგორც საჭირო არის. შიშველი ხელებით პრიმიტიულად ვახდენთ ქვანახშირის მონგრევას. დაახლოებით მე რომ ჩვენ ვართ ბიჭები, რომლებიც პირდაპირ მუშაობთ უშუალოდ ნახშირმოპოვებელი უბნებში. ბოდიში და 3 ხელი დასაცმელი გვჭირდება ქვანახშირის მოსანგრევად. იმ ხელასი ტემპერატურა არის, არ არის ხშირად ხშირი განიავება, არ არის სხვადასხვა ზომები დაცული. ამიტომ არის ჩვენ ჩამოვედით აქ, ამიტომ ამოვიხეთ ბოლოს და ბოლოს მეშახტეებმა ხმა რომ მოგვაქციოს ვინმე ყურადღება. ვიბრძოლებთ ყველაფრით. დავიწყებთ იურიდიული ფორმებით, გამოგვივა, არ გამოგვივა. თუ არ გამოგვივა, მე დავიწყებ სხვა რამით. სხვა რამე ეს არის. სხვა რამე ეს არის. ყველაზე საშინელი იარაღი. აი იმ ბიზნეს კლასისთვის რა, ყველაზე საშინელი იარაღი. წაიშლება ზღვარი. ჭიათურელს, ზესტაფონელს, რუსთაველს, ქსანელს, სტუდენტებს, არასამთავრობოებს, მეშახტეებს შორის. გაჩნდება ერთი დიდი მასა რა და ეს მასა იქნება დამღუპველი ყველაფრისთვის. ეს გახდათ ფრაგმენტები ინგა გრიგოლიას რეაქციიდან, რომელიც გასული წლის 15 მაისს გავიდა ეთერში. ახლა სტუდიაში მინდა სასაუბროთ მინდა მოვიწვიო ბექა ნაცვლიშვილი, ქართული ოცნების წარმომადგენელი დეპუტატი, რომელიც ამ თემებზეც მუშაობს, რაც ეხება შრომის და დასაქმებულების უფლებებს, შრომის უსაფრთხოებას და დასაქმებულების უფლებებს. ბექა, გამარჯობა, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. ჩვენ ვნახეთ პირველ რიგში მინდა კითხოთ ადმინისტრაციის ვერსია, რომელიც ავტომატურად გამორიცხავს იმას, რომ იქ შეიძლებოდა რაიმე ტიპის დარღვევა ყოფილიყო და ცდილობს, რომ მედიას მიაწოდოს ეს ვერსია, რომელიც ერთადერთი ლეგიტიმური ვერსია მომხდარი ტრაგედიის მიზეზად. თქვენ რა სიტყვით ამასთან დაკავშირებით? უპირველეს ყოვლისა მინდა ვთქვა, რომ მინდა ჯერ წუხარება გამოთქვა მომხდარის გამო და ადამიანების სიცოცხლეს ჩვენ სამწუხაროდ უკან ვერ დავაბრუნებთ, მაგრამ მაინც იუსამძიმრო ოჯახებს. მაგრამ აქ თავარი სხვა რამე, ეს ხო ერთეული შემთხვევა არ არის. ამას ხო ესე იგი პერმანენტული ხასიათი აქვს. ხო ეს ხო მხოლოდ ტყიბული არ არის. ეს არის სხვა, ვთქვათ, სამთავრობოებრივი საწარმოები, სადაც ადამიანები იღუპებიან, ხო? ეს შემთხვევა, ესეც რა თქმა უნდა გამოძიებას უნდა დაექვემდებაროს და შემდეგ უნდა გაეცეს ყველა კითხვას პასუხი, მაგრამ ეს რო ერთეული შემთხვევა იყოს შესაბამისად, აი ამ ტიპის რეაქცია არ გვექნებოდა, მაგრამ რადგან ეს არის, ვთქვათ, მიყვება ხაზად, ესე იგი ჩვენი ქვეყნის ეკონომიკას და არის თამდევი პროცესი, ხო, ადამიანების სკვერპლად შეწირვა, ვთქვათ, აი ამ არ ვიცი, ეკონომიკურ საქმიანობისთვის, ესე იგი ჩვენ უფრო ხმა უნდა ავიმაღლოთ და სხვა მექანიზმები უნდა შემოვიტანოთ აქ და მე მინდა ეს შეთავაზებას დავაკეთებთ, ამას დავაყენებთ ჩვენ, ესე იგი ამ თუ შესაძლებელია რომ აი ამ მექანიზმით გამოვასწოროთ ეს პრობლემები, გამომდინარე იქიდან რომ 2019 წელს თუ შევა თქვა შრომის ინსპექცია ძალაში, ეს არ იქნება საკმარისი, ხო? აქ არის პირველი რაც უნდა გაკეთდეს, ეს არის რომ აბსოლუტურად ყველა სამთო მომპოვებელ საწარმოში კისიერად უნდა შევიდეს როგორც ტექნიკური ზედამხედველობის სამსახური, ისე უნდა შევიდეს შრომის ინსპექცია და მათ უფლება მოვალეობაში რა პარამეტრების გადამოწმებაც არის, რა სტანდარტების გადამოწმებაც არის, აბსოლუტურად ყველა სტანდარტი კისიერად უნდა გადამოწმდეს. თუ სადმე დადგინდება, რომ არის დარღვევა და ეს კომპანიები შესაბამის სტანდარტებს ვერ ასუხობენ, მაშინ აუცილებლად უნდა მოხდეს დროებითი მმართველის შეყვანა ამ კომპანიებში. რაც გულისხმობს შემდეგ, ესე იგი სახელმწიფოს მიერ დანიშნული დროებითი მმართველი ადგილობრივ კოლექტივთან და შესაბამისად კერძო მფლობელთან ერთად უნდა
იყოს მოწადინებული, რომ კისიერად გადაიჭრას ის პრობლემები, რომელიც საწარმოში არსებობს. და მხოლოდ შემდგომ უნდა დაუბრუნდეს შესაბამისად მენეჯმენტი და მმართველობა იგივე კერძო მფლობელს, რომელიც ამ შემთხვევაში ფლობს. რადგან პასუხისგებლობა, როგორც ჩანს, არ აქვთ კერძო მფლობელებს ამ შემთხვევაში ბოლომდე გაფიცნობიერებული და შესაბამისად ჩვენ სახელმწიფო ამ შემთხვევაში არის პასუხისგებელი ყველა ნებისმიერი ადამიანის სიცოცხლეზე და აქედან გამომდინარე უპირველეს ყოვლისა ის ვერ დაელოდება პასუხისგებლობის გზნობის ამაღლებას, თქვათ, დამსაქმებლებში, კერძო დამსაქმებაში და მან უნდა იყოს ამ თვალსაზრისით პასუხისგებლობა. შემდგომ თუ არ გამოსწორდება ეს პრობლემა დროებითი მმართველის შესვლის შემთხვევაშიც, მაშინ აუცილებლად უნდა მოხდეს ამ საწარმოების ნაციონალიზაცია, გამომდინარე იქიდან, რომ სამთო მომპოვებელ სფეროში ეს არის ის სფერო, რომელიც ეფუძნება წიაღისეულს. ხო, წიაღისეული ხო ვინმესი არ არის, ეს არის ჩვენი ყველასი, აბსოლუტურად საქართველოს ყველა მოქალაქის არის ეს წიაღისეული. შესაბამისად, თუ ისეთ, ესე იგი, სიკეთეს, როგორიც არის წიაღისეული იყენებს რომელიმე კერძო კომპანია და პარალელურად ამისა, შესაბამისად არ იცავთ სტანდარტებს და ასე შემდეგ, მაშინ ერთადერთი გამოსავალი ამ შემთხვევაში არის ნაციონალიზაცია. მაგრამ ეს უნდა მოხდეს მხოლოდ და მხოლოდ მას შემდეგ, რაც ყველა ეს სამსახურები, რომელიც მე ჩამოთვალეს შევნელ ამ კომპანიებში, შეამოწმებენ იმ სტანდარტებს, მთლიანად აღმოფხვრიან იმ ხარვეზებს, რაც ამ კომპანიებში არსებობს, შემდეგ დაუბრუნებენ უკვე კერძო მფლობელებს სამართავად და თუ მაშინაც უკვე დარღვევებმა ისე ვიჩინა თავი და ისე გულგრილობა, ესე იგი, გამოხატეს მფლობელებმა ამ შემთხვევაში მაშინ უნდა მოხდეს ამ ნაციონალიზაცია. ბექა, რამდენად რეალისტურია ეს? ეხლა უკაცრავად უნდა ჩაგეჭრათ, კითხვა მაქვს. თქვენ ახლა რაზეც საუბრობთ, ეს იდეებია, ნახეთ, იდეებია. მანამდე ადამიანები იქ მუშაობენ. ახლა ჩვენ უყურებდით ამ კონკრეტული საწარმოს ხელმძღვანელის კომენტარს. მან თქვა, რომ კი ბატონო, იყო შენიშვნები, იყო რეკომენდაციები, ნაწილი გამოვასწორეთ, ნაწილს სჭირდებოდა დრო. და გამოდის რა, რომ შრომის საფრთხიან გარემოში მოქალაქეები განაგრძობენ მუშაობას და სახელმწიფო გაივლის, მიცემს შენიშვნას და ყველაფერი გრძელდება ისე როგორც არის. აი ამ პრობლემის აღმოფხვრა რომ მოხდეს, რაც შეიძლება სწრაფად, ამისთვის რა უნდა მოხდეს? ნინო, მე მგონი სწორედ ეგ ვთქვი, რომ ესე მხოლოდ რაღაცა 2019 წელს შრომის ინსპექცია შევა ძალაში და შემდეგ ექნება ვთქვათ გადამოწმების საშუალება არა ნებაყოფლობითობის საფუძველზე, არამედ თვითნებურად ამ შემთხვევაში ამას ჩვენ არ უნდა დაველოდოთ, სწორედ ვამბობ, სადაც გამოვლენილია განსაკუთრებით სამთო მომპოვებელ სფეროში, სადაც ყველაზე მაღალი რისკია ადამიანების სიცოცხლის დაზიანების და ადამიანების ჯანმრთელობის დაზიანების, ამ შემთხვევაში ჩვენ, ესე იგი, გადაწყვეტილება უნდა იქნას მიღებული, რომ შევიდეს დროებითი მმართველი, რომელიც აღმოფხრის მთლიანად ამ პრობლემებს კი არ დაელოდება შესაბამისად, რომ რაღაცა ვადას კი არ გაწერს ამისთვის, რომ აი მოგება, როდესაც გამეძდება მაგალითად, მაშინ განვახორციელებ, თქვათ, აი ამ შესაბამის ინფრასტრუქტურულ სამუშაოებს, არამედ ყისიერად განახორციელებს ამას, მოახდენს საწარმოების მოდერნიზაციას, შემდგომ დაუბრუნებს მხოლოდ და მხოლოდ, ესე იგი, იმ კერძო მმართველს, რომლის მფლობელობაშიც საწარმო ამ შემთხვევაში იმყოფება და იმის შემდეგაც არის ალბათობა, რომ შესაბამისად ახალმა პრობლემებმა იჩინოს თავი და თუ ისევ გულგრილობა იქნება გამოხატული ამ პრობლემების მიმართ, მაშინ რა თქმა უნდა ერთადერთი საშუალება არის ჩვენი ადამიანების სიცოცხლის გადასარჩენა და შესაბამისად საწარმოო პროცესის გასაგრძელებლად ერთადერთი საშუალება არის ნაციონალიზაცია. თუმცა აქ კერძო საკუთრების თემამდე მივდივართ და ეს ამ ფორმით ურთიერთობა კერძო სექტორთან ოცნების გეგმებში არ ყოფილა. აი აქ რამდენად არის გუნდში თანხმობა, ეხლა ეს თქვენი კონკრეტული ერთი დეპუტატის იდეა. რაც უნდა მკითხოთ. რა თქმა უნდა, რაც უნდა მკითხოთ, ხვდებით, ეს არის იდეა, ეს არის შეთავაზება. ამ შემთხვევაში და ჩვენ ამ შეთავაზებას დავაყენებთ, მაგრამ კერძო საკუთრება მესმის და კერძო საკუთრება, რა თქმა უნდა, არის ხელშეუხებელი, მაგრამ როდესაც კერძო საკუთრების ექსპლუატაციის პერიოდში იღუპებიან ადამიანები, მათ ჯანმრთელობას ემუქრებათ საფრთხე, მაშინ ეს კერძო საკუთრების იდეაც პრინციპში უკვე ქარწყლდება ავტომატურად, გამომდინარე იქიდან, რომ შესაბამისად ადამიანის სიცოცხლე ბევრად უფრო მაღლა დგას, ვიდრე ნებისმიერი კერძო საკუთრება.
ბექა 2018 წლის სტატისტიკა უკვე მძიმეა 18 ადამიანია დაღუპული გასულ წელს მაღაროებში და შახტებში მხოლოდ 41 ადამიანი თქვენ როგორც დეპუტატს თუ გაქვთ შესაძლებლობა და თუ გაქვთ ხოლმე მცდელობა რომ თვალი მიადევნოთ როგორ მიმდინარეობს რა ტემპით რამდენად კვალიფიციურად და ენთუზიაზმით თუ მონდომებით რომ ნამდვილად მოხდეს დამნაშავე პირების გამოვლენა გულგრილობას თუ ჰქონდა ადგილი და რამდენად იჯებიან კონკრეტული საწარმოების მენეჯმენტის წარმომადგენლები თუ კონკრეტული დამნაშავე პირები თუ კი ასეთები არიან ხოლმე აი ამ გარდაცვალების შემთხვევებისას. ამის ბერკეტი დეპუტატებს ვიდრე იდეები განხორციელდება ბუნებრივია რომ გაქვთ. არა, ნინო რაღაცა ცოტა მე მგონი ვერ მიიღეთ ეს ჩემი წინადადება სათანადოდ და ეს მხოლოდ იდეები არ არის. ეს არის თუ თქვენ ან სხვა ვინმე სხვა ესე იგი შესაძლებლობას ან გამოსავალს შემომთავაზებ დიდი სიამოვნებით მასთან შევალ დისკუსიაში. ეს არის ერთადერთი უწყება რომელმაც ეს უნდა მივიღო ან არ უნდა მივიღო. მე თქვენ ალბათ კოლეგებს უნდა შესთავაზოთ შემდეგ საკანონმდებლო დონეზე მოაგვაროთ და აღასრულოთ ეს ხო რაც თქვენ თქვით. ამიტომ სერიოზულად მივიღე უბრალოდ ვხვდები რომ ამ წუთში ამის გამოყენება და უკვე ძალაში შესვლა და განხორციელება აღსრულება შეუძლებელია. ამიტომ ვკითხულობ რა შესაძლებელია იმის ფარგლებში როგორ მიდის ხოლმე გამოძიებები ამით თუ ინტერესები ამის პრეცედენტები არსებობს ნინო მაგალითად ჭიათურაში სხვა ფუძველი იყო სხვა იქ იყო თქვა ეკოლოგიური კატასტროფის წინაშე იდგა ჭიათურა და დროებითი მართველი არის დანიშნული ანუ ამის პრეცედენტები არსებობს ამას არ ჭირდება დიდი საკანონმდებლო ცვლილებები მაგრამ თქვენ რაზეც საუბრობ რა თქმა უნდა აბსოლუტურად ყველა ადამიანი რომელმაც გამოიჩინა გულგრილობა შესაბამისად უნდა დაისაჯოს და ეს პროცესი უნდა იყოს ზედამხედველობის ქვეშ ამაში აბსოლუტურად გეთანხმებით მაგრამ აქ სხვა რამე მხოლოდ და მხოლოდ დასჯა ეს არის როგორი დამოკიდებულება იცით რომ პრევენცია არ მოახდინოს და პოსტფაქტუმ როდესაც შედეგი დადგება მერე დავსაჯოთ ვინმე არა ეს შედეგი რო არ დადგეს შესაბამისად ამიტომ უნდა მოახდინოს პრევენცია და მხოლოდ და მხოლოდ შრომის ინსპექცია ვერ იქნება ამ შემთხვევაში პრევენციის საშუალება ეხლა მყისიერად რაც უნდა გაკეთდეს უნდა გადამოწყდეს ყველა საწარმო როგორც მე ვთქვი უკვე და მე მგონი მესამეჯერ ვიმეორებ უნდა გადამოწყდეს ყველა საწარმო ტექნიკური ზედამხედველობის სამსახურის მიერ შრომის უსაფრთხოების სამსახურის მიერ გამოვლენილი დარღვევების შემთხვევაში რა თქმა უნდა შეიძლება თუ ეს დარღვევები არის მარტივად აღმოფხვრადი მიეცეთ რომ მაგრამ თუ არის ესეთი ფუნდამენტური ესე იგი დარღვევები და პრობლემები რომლის აღმოფხვრასაც ესე იგი დავინახავთ რომ თქვა შესაძლებლობის ფარგლებში და ნების ფარგლებში ძალიან რთული იქნება ესე იგი კერძო კომპანიის მხრიდან მაშინ შესაბამისად უნდა შევიდეს დროებითი მართველი მან უნდა აღმოფხვრას ეს პრობლემები ისევ და ისევ ვიმეორებ ადგილობრივ კოლექტივთან და შესაბამისად კერძო კომპანიასთან ერთად მათთან კომისიურ ფორმატში და შემდგომ უნდა დაუბრუნდეს ამ შემთხვევაში ეს კერძო კომპანიას. ეს იქნება სწრაფად და მყისიერად ამ პრობლემების აღმოფხვის გზა. მე სხვა გზას სიმართლე რო გითხრათ ვერ ვხედავ, იმიტომ რომ შრომის უსაფრთხოებაზე, შრომის ინსპექციაზე უკვე მიდის საუბარი ძალიან დიდი ხანია, განსაკუთრებით, რა ვიცი, რაც ხელისუფლება შეიცვალა, მას მერე ამაზე მიდის საუბარი, ესე იგი ჩვენ მივიღეთ კანონი შრომის უსაფრთხოების, მაგრამ დამერწმუნდეთ 2019 წელს ზალაში შემსვლელი კანონი ვერ იქნება აეხლა მყისიერი დარღვევების თავიდან აცილების საშუალება. ხო მეთანხმებით ამაში. ამიტომ ეს არის ერთადერთი გზა. ჩვენ არ გვაქვს იმდენი სამთო-მომპოვებელი საწარმოები, რომ მათი გადამოწმება რაღაცა კოლოსალურ დროსთან და კოლოსალურ თანხებთან იყოს დაკავშირებული. ამიტომ ეს არის ჩემი შეთავაზება და ეს არის ჩემი აზრით ერთადერთი გამოსავალი ამ შემთხვევაში. მადლობა ბექა ნაცვლიშვილს საქართველოს ემის წარმომადგენელს, რომელიც პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს. გადავდივართ გიგი ბერიძესთან, აუდიტორია 115-ის წარმომადგენელთან. მადლობა გიგი, რომ მობრძანდით. აქვე ჩვენ უკვე გვაქვს ინფორმაცია, იდენტიფიცირებულია ყველა გარდაცვლილი, გვარებიც ოჯახებმა იციან და შესაბამისად ჩვენგან არ შეიტყობენ ამას. რაფავა გიორგი, ელგუჯა ბოჭორიშვილი, ბესი გურგენიძე, მირზა ქურციკიძე, გიორგი ბოჭორიშვილი, პავლე გამეზარდაშვილი ყველაზე ახალგაზრდა ჩემ ხელთ არსებული ინფორმაციით არის 26 წლის, ყველაზე უფროსი კი 59 წლის გარდაცვლილთაგან. რა არის მიზეზი თქვენი აზრით? ხა შეიძლება ძალიან რიტორიკულ კითხვას ვსვავ, მაგრამ
აი ასეთი მძიმე სტატისტიკის რომ წელი არ გავა რომ ჩვენ ასეთი მასიური მძიმე ტრაგიკული შემთხვევის მომსწრე არ გავხდეთ და გაშუქება არ მოგვიხდეს რა იცვლება წლიდან წლამდე არის თუ არა რაიმე პოზიტიური პროცესი კი ბატონო მოგესალმებით ну ჩვენ ვართ განადგურებულები ჩვენ ვართ ვერაფერს ვერ ვამბობთ აუდიტორიის ძალიან დიდი ნაწილი წავიდა დღეს ტყიბულში რომ იქ აურ ხალხთან ისაუბროს გაარკვიოს რა ხდება რა შეიძლება გაკეთდეს რეალურად ჩვენ გვახსოვს მაისში 4 ადამიანის დაღუპვა ტრაგიკული დაღუპვა რომელიც სამთო დარტყმების შედეგად კი არ მოხდა იმის გამო რომ ტექნიკა იყო გამომართავი და ვერ უარყვეს ეს ფაქტი ერთი დღით იყო სიახლე ახალ ამბებში გადიოდა მუდმივად თუმცა მივიღეთ ის რომ არაფერი არ გაკეთდა და არაფერი არ შეიცვალა მივიღეთ დღეს კიდევ უფრო დიდი ტრაგედია თუმცა ხედავთ რომ გამოდის ბატონი ჯაყელი და საუბრობს რომ რაღაც ტექნიკური გამომართავობის ბრალი ეს არ არის არამედ ეს არის ბრალი იმის რომ რაღაც ბუნებრივი კატაკლიზმა მოხდა შახტაში რის შედეგადაც შეიწირა აი ამ კატასტროფამ ამდენი სიცოცხლე რეალურად ჩვენ გვაქვს ეს რეალობა რომ ტყიბულის შახტა რომელიც საბჭოთა კავშირის დასლის შემდეგ გასხვისდა გამოიარა რაღაც უამრავი მეპატრონე და დღეს არის უპასუხისმგებლო ადამიანების ხელში ეს კონკრეტული მინდელის შახტა არის რაღაც სიკვდილის მაწარმოებელი ქარხანა სადაც არავით არის პასუხისმგებლობა ადამიანების სიცოცხლეზე არავის არ აქვს აღებული არამედ რაღაც კაპიკების გამო მეპატრონე აძლევს საშუალებას ადამიანებს რომ წავიდნენ მოიპოვონ რაღაც წიაღისეული და გაწინონ სიცოცხლე მხოლოდ იმ თანხისთვის რომელიც ეს ძალიან ის მძიმე განაცხადია ადამიანებზე თქვა ვინც ამ შახტის მფლობელები არიან რომ მათ არ აინტერესებთ ადამიანების სიცოცხლე მე მესმის რომ ეს მძიმე ტრაგიკული შემთხვევები ამის თქმის საფუძველს შეიძლება გაძლევდეთ მაგრამ აი მეტი არგუმენტი შეგიძლიათ მითხრათ გასამყარებლად ამ მოსაზრების რომ როგორ უშვებენ ადამიანებს სიკვდილზე როგორც თქვენ ამბობთ აი რა პროცესია ეს და რა ღირს ეს მინიმუმ და მაქსიმუმ სიკვდილზე წასვლა მოგახსენებთ რეალურად აი ეს პირობები რა პირობებშიც მუშაობენ დღეს შრომელები არის სასიკვდილო სამთო დარტყმაზე იყო საუბარი და შეგვიძლია დარწმუნებით თქვა რომ აი ეს მსგავსი ინციდენტები რომელიც დასავლეთში მაგალითად დასავლეთის ქვეყნებში შახტებში არსებობდა აღმოფხრილი არის ბოლომდე ბევრგან და არსებობს შესაბამისი ინფრასტრუქტურა, რომელიც გაუმკლავდება მსგავს შემთხვევებსაც. რაც შეეხება მეპატრონეებს, ხედავთ, რომ არავით არის ცვლილება, ან ძალიან მინიმალური ცვლილება არის შესული ინფრასტრუქტურის მხრივ ტყიბულის შახტებში და ხედავთ, რომ აი ეს სტუდენტების ყვირილი, თვითონ მეშახტეების ყვირილი, თუნდაც რომელიც გასული წლის გადაცემიდან თქვენ გაგვახსენეთ არის უპასუხო, არ ექცევა ყურადღება და აი ბანალური მოგების მაქსიმალიზაცია, რაც არის აი ამის გამო, რომ არ იყოს დანახარჯი ბევრი და იყოს ასე ვთქვათ, მეტი მოგება, ნაკლები ხარჯი, ამის გამო იწირება ფაქტიურად ადამიანების სიცოცხლე. საუბარი იყო წინა სტუმართან საწარმოს ნაციონალიზაციაზე, თუმცა ეს ბატონი ბექა წარმოადგენს ქართულ ოცნებას. ქართულ ოცნება არის არა ერთი ფრაქცია, არამედ ძალიან დიდი უმრავლესობა პარლამენტში, ხო? ქართულ ოცნებაში ჩვენ ხედავთ ადამიანებს, რომლებიც აბსოლუტურად მოწყვეტილნი არიან რეალობას. რომლებისთვისაც რაღაც აბსურდული მითები თავისუფალი ბაზრის სარგებლიანობაზე ოღონდ რა თქმა უნდა ჩვენს რეალობაში გადმოტანილი არაშესაბამისად არის აქსიომა, არის შეუცვლელი და ხედავთ რომ უამრავი მილიონერი ზის პარლამენტში დღეს. ეს ადამიანები საბოლოოდ გვაძლევენ მართლაც ერთ-ერთი სტუმარი ბატონ ლეონ ბეშქენაძე საუბრობდა ადრე კლასზე, მართლ კლასზე. გვაძლევენ აი ამ ერთობლივ რაღაც გუნდს, რომელსაც აქვს ერთიანი ინტერესი, არის ერთგვარი ინტერეს ჯგუფი, რომელიც ლობირებს აი ამ კონსერვატიზმს, აი ამ დამღუპელ, გამანადგურებელ კონსერვატიზმს ქარხნებში, რომელიც მიმართული არის მუშების სიცოცხლის წინააღმდეგ. ეს ადამიანები არ არიან მზად, რომ გამოასწორონ ვითარება და დღესაც მოვაქვთ მაგალითად რაღაც სამთო დარტყმა, აი სიტყვა შეთანხმება, რომლითაც ასე ვთქვათ, ანადგურებენ აი ამ ტრაგედიის გამომწვევ მიზეზებს და იცილებენ თავიდან პასუხისმგებლობას.
დღეს მე არ ვიცი რანაირ უნდა გამოვიდე, რანაირ უნდა ვილაპარაკო აი აქ და რომელი ენერგია უნდა მოვიხმარო ჩემი სიტყვების გადმოსაცემად, მაშინ როდესაც შრომელების ოჯახი არის მომსპარი და სიცოცხლე აღარ არსებობს 6 ადამიანის, ხო ტყიბულში. და ნაციონალიზაციას რაც შეეხება, ეს საწარმო, რომელიც აშენდა ტყიბულელი ხალხის მიერ და რაღაც საბჭოთა კავშირის რაღაც ტექნოლოგიური რესურსით, სრულიად გაურკვევლად გადაეცა მართლაც ეს სხვა თემაა ცოტა გიგი ჩვენ აქ არის საუბარი იმაზე რომ ხალხისგან არის წაღებული რესურსი და განხილვას მოვაწყობთ. უბრალოდ აქ ჩვენ შეგვიძლია ერთ მნიშვნელოვნად თქვათ ის ქვეყნის კურსი საითაც არ უნდა იყოს რა ტიპის შრომის თქვათ დაცვის მიმართულებითაც როგორი მემარჯვენე თუ მემარცხენე ხელისუფლება არ უნდა იყოს ადამიანების უფლებები უნდა იყოს დაცული შრომის უფლება საქართველოში არის სრული უცოდინარობა ალბათ იმიტომ რომ ჩვენ ვიცით პასუხისმგებელი მემარჯვენე პარტიები ევროპაში, ვიცით კონსერვატორები, რომლებიც ბრუნავენ მუშათა უფლებაზე, ვიცით ამერიკაში ორივე პარტია, რომელიც ასე ვთქვათ, ლობირებს მუშათა ინტერესებს, დღეს ჩვენ საქართველოში გვყავს რაღაც საბჭოთა კავშირის დასის შემდეგ გამდიდრებული რაღაც პატარა ადამიანების კლასი, რომელიც არ ითვალისწინებს არავის ინტერესს და საერთოდ წარმოდგენა არ აქვს დემოკრატია რა არის და პატივისცემა რა არის ადამიანის ჩვენ მინიმალურ უფლებაზე ვსაუბრობთ. რა თქმა უნდა, ნაციონალიზაცია არის ძალიან გვიანდელი რაღაც არის. საერთოდ აღის ნაციონალიზაციის საუბარი ეს ამ ტრაგედიასაც ასე ვთქვათ აფერმკრთალებს და ჩვენ უნდა ვისაუბროთ ამ ტრაგედიაზე, ჩვენ უნდა ვისაუბროთ აი ამ ბიზნეს ელიტების პასუხისმგებლობაზე და უნდა ვისაუბროთ იმაზე, რომ აი ეს საწარმოები უნდა იყოს მაქსიმალურად დაცული და უნდა იყოს მაქსიმალურად პასუხი მოთხოვნილი აი ამ ადამიანებისგან, ვინც ლობირებს მუშების საწინააღმდეგო პოლიტიკას და ეს ადამიანები სახეზე არიან თუნდაც ბატონი ჯაყელის სახით დღეს. აუდიტორია 115-ის წარმომადგენელს გიგი ბერიძეს უსმენდით ჩვენ ახლა მადლობა მას. რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით იგივე თემით და უმასპინძლებთ ექსპერტ გეოლოგ დურმიშხან გახარიას. მას საინტერესო მოსაზრებები აქვს, რა შეიძლებოდა ყოფილიყო და მომხდარიყო ადგილზე, ასე რომ დაგველოდით. გამარჯობა, ჩვენ ეთერში ვართ, დურმიშხან გახარია ყავს ახლა გეოლოგი ეთერში. გამარჯობა დურმიშხან, მადლობა რომ მოგზანდით ჩვენთან. და ვიდრე ჩვენ საუბარს დავიწყებთ, მინდა შემოგთავაზოთ ერთ-ერთი გადარჩენილი მეშახტის ინტერვიუ, რომელიც ჩვენმა ჟურნალისტმა ანა ახალაიამ ჩაწერა და რომელიც ჩვენ მაყურებელს უკვე შევთავაზეთ, თუმცა მათთვის ვინც ახლა შემოგვიერთდა, ეს ინტერვიუ დასტურია იმის თუ რა მძიმე მდგომარეობაში უწევთ მეშახტეებს ადგილზე მუშაობა. სულფოსმანი ფრანსალი დაფეთქება იქნება აბსოლუტურად რა საფეთქება და აფსაიდას დახშობდა გამაშოდა სამ დაფეთქება იქნება კოლერები გავანთავისუფლოთ რაცა დახშირეს გადაყვართ თუ რა მე რომ დაეღრება გუჭირს იმას ვერ გამოახე ხო და წამოვედი მე წამოვედი წინ ხო და ახლა იქიდან მესაც ვიყავი ამ ეს პიჩებს რას დაიუბე ხო იქიდან შორია იქამდე 1.30 მეტრა მე გამოსვლა ხო მას იმას გვასო იმის სულფოსმას გამოსვლა ის იქნებოდა მე აღარ მიმეხედია იმას შუქი მომსა სიგნალი რომ ჩართო მე იქით რომ გავედი ბოლოში ეს დასასველი შემოწია ის შემოდის ქვედა და სულ სივის უბერავს ხო და სიცივი აი გაცივებული ახალ იქით სამიტო იქით რომ ვიყავი მუშაობდა გაცივებული სულფოვანი თქო ბექეჩების ისე დამასვაში ეს სიგნალი ძლებინახე იქიდან რომ შუქს მიქნევდა ხო და დევს ჩავდე კოლმე ძამევიდა ნახში რა იქნებოდა ორი სამი ვაგონი არ მექნებოდა გადაყრილი ვაგონ სირს სათვირთავება შეიძლება კოლს ვეძახით სადაც ძახში რიღება მე იქიდან თვირთავე ძირს ვაგონი კება იქიდან თვირთავე სამი ვაგონი არ მექნებოდა გადაყრილი რომ მასა ვიგზავნა სახეში მოფთა რაღაცა ის მტვერი და ჰარის მასა ეწლები გეშეხდა ეს მხოლოდ ვარი წინ შემოძრა დნარიას სულ მაგარი ისე რომ მოხდა თავდაცული ისე რომ მეყარა მაგრამ მე რუსული წამოვიდა ასე ხელი ვიფარ შემდრიალდი მე რა შემდრიალებული ვიყო რუსულა გაქცევებული ვიყო ეს ხო და ჰარი რაც ის ძერ მასა დავარცხა სადაც დახში შვრიდი კალაბაგდე დავივაში იქით მე ასე რომ შემოძრიალდი
მოსკენი ქვევიცი სასავარდია სასახტები არა და მითოდა იქიდან ჩასვლა, მაგრამ ვერ მომახსარი. ჩასვლა ის კიდეზე მიმახეთქა. სამწრევო თითქოს იმის რა ვიყავი ახლა მე რომ მივიხარ. ხელისამაშველი ებაზე საფეხურს და ჩასვლა რომ მითოდა ფეხი კი ვარჩა ტკიბას ქვევით. თავით გამიშვა ასე ტალღა ჰაერს მოლეგა. თანეს ტერი ნახშირის დატეხები მეყრება. და ჩავარდი შინდომაში და დაჩაფინება გათავის არ უბრალოდ სამთო დარტყმას ამბობენ ჩავარდისეს ანუ იცით თქვენ ნიშნავს ზოგადად ეს სამთო დარტყმა ახლა გეტყვი არ როს გაზი ყოფილიყო აფეთქებული სიტყვაზე ძალებად რაღაც ცეცხლი ყოფილიყო იმაში მე დამწვარი ვიქნა შორს ვიღავ იქიდან მე ამაში ვიდო ახლა ჩემი ჩოიგა შორს ვიღავ და ცეცხლი ჩემთან მოსლობოდა მე გამორიცხული აიგა საფრთხების ნორმების დარღვევა არ შეიძლება ყოფილიყო აქ სამთო დარღვევა საფრთხება ანუ ეს იყო ბუნებრივი კატაკლიზმა ბუნებრივი ის გამონამუშავე სიხალარდი ხალა ის არო ისია ის თავისით შდება მე თავისით იჩეს ის აპრილს რაღაცას ისება ბოდის ქვა მარტო მასა ქვა ლაღშეგი აღარა რამდენი წელია რაც თქვენ ამ შახტაში მუშაობთ 21 წელი და ამ 21 წლის განმავლობაში რამდენ შემთხვევას გაიხსენებთ როდესაც ესე ადამიანები იღუპებიან მუშაობის დროს ბევრია ზარმა ახლა ყველას ის სამთო და მიდარ ასობით ადამიანია დაღუპული ამ წლების განმავლობაში ერთი აშფალტი აშფალტი ვაგნას ბაგდია ჩემ ვიცოდი ვაი ჯერტეის ამერიკი აფრიკაში მომატვრაც გააგრძელებთ კიდევ აქ მუშაობას ისევ ჩახვალ შახტაში არის პროტექცია რა ეს არის ერთადერთი შემოსავლის წყარო თქვენთვის დურმიშხან გახარია გეოლოგი ჩვენთან სტუმრად ბატონ დურმიშხან შეგიძლიათ მითხრათ როგორ ახსნით თქვენ აი ამ მომხდარს რასთან ქონდა საქმე ნახეთ ჩვენ ერთადერთი ვერსია სამთო დარტყმა მაგრამ ამას შეიძლება ქონდეს სხვადასხვა მიზეზი ხომ როგორც მე შევძელი გავყოლიყავი ამ მომენტისთვის თქვენ რა შეგიძლიათ გითხრათ გამოდიოთ ქალბატონ პირველ რიგში მინდა ყველა ტყიბულში დაღუპული ოჯახების მეშახტების ოჯახებს ჩემი თანადგომა და ჩემი მწუხარება გაუზიარდა აგრეთვე ყველა ტყიბულის მეშახტეს მე იქ ვიმუშავე 3 წელი და ვიცი რა საც წარმოადგენს ეს სამუშაო ზოგადად სამთო დარტყმას რაც შეეხება ეს ცით როგორ არის ეს არის ყველანაირად უმართავი პროცესი აბსოლუტურად უმართავი ძირითადად ეს ხდება ნახშირის მოპოვების დროს და გამოწვეული არის სხვადასხვა ქანების მოძრაობისგან დაძაბულობის პიკამდე მიღწევასთან დაკავშირებულია და იმ დროს წყდება მასების მოწყვეტა. მაგას პროგნოზს ვერ გაუკეთებ არაფრით პრევენციული მეთოდები იქ რამდენადაც ვიცი ჩემი მუშაობის დროსაც იგეგმებოდა ტარდება და 70-იან წლებშიც ტარდებოდა როდესაც მოხდა სამთო დარტყმა მაშინ საბედნიეროდ კაცშვილი არ იყო ჩასული ცვლები იცვლებოდა და ესეთ პერიოდში მოხდა სამთო დარტყმა მაგან გაანადგურა ინფრასტრუქტურა იქაური დიდწილად და რამოდენიმე წელი დააჭირდა მაგის აღდგენას ეს პროვინციული სამუშაოები ტარდება. აი მე ზოგადად რაც შემიძლია ვთქვა სამთო აი ჩვენ გვაქვს რამდენიმე მოსაზრება მათ შორის პროფკავშირების ხელმძღვანელი რაგლი პეტრიაშვილი ამბობს ასე რამეს მინდა რომ წაგიკითხოთ და შემდეგ თქვენ გთხოვოთ კომენტარი ეს რამდენად შეიძლება რომ მომხდარიყო. ჰაერის უცაბედმა სწრაფმა ნაკადმა და მისმა სიმძლავრემ გადღორცნა ადამიანები, მაგრამ პროფკავშირების გვაინტერესებს რატომ წარმოიქმნა ეს ჰაერი? ეს იყო ბუნებრივი კატაკლიზმა და სადღაც რაღაც ჩამოწვა თუ ეს იყო შახტის მუშაობის შედეგად წარმოქმნილი სიცარიელე. ანუ მიწის ღრმულიდან ამოიღეს ქვანახშირი, შემდეგ
წესით უნდა მომხდარიყო ამ წარმოქმნილი სიცარიელის ამოვსება ინერტული მასალებით, რომ არ ჩაწოლილიყო ლავა და არ წარმოქმნილიყო ჰაერი, ეს მოხდა თუ რაიმე სხვა შემთხვევასთან გვაქვს საქმე, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანიო. რამდენად რეალისტურია აი ეს ვერსია, რომ აქ გაუფრთხილებლობის თემა იყოს ერთ-ერთი მთავარი. სამთო საქმიანობაში არის რამოდენიმე მეთოდი მოპოვების, თვითონ აი ამ წიაღისეულის მოპოვების. როდესაც გამომუშავებული სივრცე ივსება, ეს ერთ-ერთი მეთოდი არის და ესეც კეთდება და ბუნებრივადაც ივსება ეს სივრცე, ან და ხელოვნურად ივსება რამე შესავსები ინერტული მასალით. მაგრამ იქ ეს მოხდა რამდენადაც მე ვიცი, თვითონ იმ კამერაში, სადაც ხდებოდა მეათე ველი, ახალი ველი არისო, როგორც მე გავიგე, მე მაშინ რომ მუშაობდი, იქ არ იყო ასეთი ველი. ეს უფრო ღრმა ველია, 1200 მეტრის სიღრმეზე ხდება აი ქანების წნევა, ძალიან მაღალი წნევა და ხდება ამ შემის მოპოვება, რა ქვია, ნახშირის. იქ უზარმაზარ კამერაში წარმოიდგინოს ახლა ხალხმა ზოგადად რო წარმოიდგინოს, რა ვიცი, მეტროს ოდენაზე უფრო დიდი ვესტიბული რო ჩამოინგრეს უცბად, იქ ღმერთმა დაუფაროს კაცშვილი რო არ იყოს ისე და ეს ჰაერის ნაკადი წავა გვერდებზე, გვირაბებში. აი ესეთი ამბავი მოხდა, ეს ჰაერის ნაკადი წავიდა გვერდებში, გვირაბებში. მე რომ მოусმინე ახლა გადარჩენილ მეშახტეს მეცი სიტყვებიდან ჯერ ერთი მინდა თქვა ჩემი აზრი მეშახტეებზე, მათზე უფრო კვალიფიციური ამ საკითხში ალბათ არავინ არ არის, იმიტომ რომ თელ თავის ცხოვრება აქვთ აი ამ ძიმე წარმოებასთან საქმე. ეს წარმოება შედის სოფლიოში ყველაზე ძიმე წარმოებას და ტყებულის მაღარო კიდე ზოგადად არის ყველა კატეგორია, რაც კი არსებობს სირთულის და იმისი მაგაზე უფრო მაღლა დგას, ასე ეგრეთ წოდებული ზე კატეგორიულია ზუსტად ამ სამთო დარტყმების მხრივ, ნახშირის გამოფრქვევების მხრივ, მეთანის გამოფრქვევის მხრივ და ყველა რაც კი შეიძლება უბედურება იყოს, ყველაფერი არის ეგ თავში. აი ამისი პრევენცია შეუძლებელია, გასაგებია რომ სამთო კეთდება, მაგრამ აი პრევენცია კეთდება. რა ახლა უნებრივია რომ ჩნდება კითხვები ხო ადმინისტრაციის მისამართით, მით უმეტეს ყოფილა რეკომენდაციები, მით უმეტეს ყოლია დაღუპული მსხვერპლი ხო? ქონია ასეთი შემთხვევები. აი ამ ფონზე რამდენად შეიძლება ვთქვათ რომ ადმინისტრაცია ზოგადად არის გულგრილი აი ამ შახტების ადმინისტრაციებზე საუბრობ აი პროცესში თქვენ ხო მუშაობდით იქ თქვენ რა შეგიძლიათ თქვა მერწმუნთ არც ერთი არ არის გულგრილი არ შეიძლება ადამიანი გულგრილი იყო და უყურებდე ამ კადრებს არ შეიძლება გულგრილი იყო და ყოველდღე იქ მუშაობდე ამ ხალხთან ერთად და ერთ ქალაქში პატარა ქალაქში ცხოვრობდე ქუჩაში დადიოდე და ახლოს არ მიქონდეს ეს ყველაფერი ეს გულგრილობა არ არის ეს არის უბრალოდ ასეთი იქ ცვლილებები ხდება პრევენცია სამთო დარტყმის მე როგორც თქვი გაკეთებული იყო 70-იან წლებში 80-იან წლებში იქ იყო რიგი ღონისძიებები ჩატარებული კვლევები იყო ჩატარებული კვლევების დასკვნის საფუძველზე ბატონმა ზაზა გორდეზიანმა ჩაატარა იქ სპეციალური სამუშაოები, რომლებიც შეამცირებდა აი ამ სამთო დარტყმის მოლოდინს და შესაძლებლობას. ასეთი სამუშაოები დაგეგმილი იყო მომავალშიც და რამდენად სრულდება, ახლა მე ვერ გეტყვით, მართალი გეტყვით, დიდი ხანია წამოსული ვარ იქიდან, მაგრამ გულგრილი ადმინისტრაცია რამდენი უბედური შემთხვევაც არ უნდა მოხდეს, ნამდვილად ვერ დარჩება ვერც ერთის მიმართ. და ერთი კითხვა დამრჩა დიახ. მართმენით ეს ასეა და მე ვიცი, ჩასვლაც ძნელია, ამოსვლაც ძნელია, მთელი ჩემი ცხოვრება სამთო საქმეში ვარ და მე რაც არ უნდა მომივიდეს, მაგალითად ზოგი არც წამოვა იქ, მაგრამ შეგნებულად მუშაობ. ზოგის ასეთი არჩევანია, ზოგის ისეთი არჩევანია. ზოგი 115-ია, ზოგი პარლამენტშია, პარლამენტშია, ზოგი ეკონომისტია, ზოგი კიდე სამთოელია. სამთოელს ასეთი ხვედრი აქვს. კი ბატონო, თუმცა აღმოჩნდა რომ მეშახტეების ხვედრი განსაკუთრებულად მძიმეა ეს ფაქტია, იმიტომ რომ აი სახლიდან გასვლა უკავშირდება თემას დაბრუნდებიან თუ არა ისინი საკუთარ ოჯახებში, ისიც გასაგებია რომ ეს მათი არჩევანია, მათ იციან რომ ამ პირობებზე მიდიან, მაგრამ ჩვენ ახლა ვნახეთ რომ მეტი გზა აბსოლუტურ უმრავლესობას არ აქვს. ეს ლუკმაკურის ერთადერთი შესაძლებლობა ამოყოვებს. ვერ ვისაუბრებ, იმიტომ რომ
ის ქალაქი თვითონ არის დაარსებული მარტო აი ამ მეტი იქ არაფერი არ არის. და ყველა არის მიბმული ასეთი საწარმოო ქალაქები, ყველა არის იმ ერთწარმოებაზე მიბმული, რომელიც იქ არსებობს. რაც შეეხება იმ მსგავს მაღაროებს, შახტებს უცხოეთში, განვითარებულ ქვეყნებში, მაინტერესებს იქ რამდენად არის მსგავსი სტატისტიკა, დაღუპვის, ასეთი მაღალი სტატისტიკა და იქ რამდენად დაცულია უსაფრთხოების პირობები. თვალს უცხო პრესას ჩინეთში, რუსეთში, ამერიკაში, ნებისმიერ ქვეყანაში განვითარებული ქვეყნები ვიგულისხმევ უფრო ალბათ ამერიკის შეერთებული შტატები მაგალითად შეერთებულ შტატებში გეტყვით მე თქვენ იქ ახლა ბევრი მაღარო არის დახურული უბრალოდ იმის გამო რომ ნახშირის დაბინძურებასთან დაკავშირებით ნორმებია განსაზღვრული შემოდარები და ძირითადად ეს მოპოვება ევროპაში არ არის ახლა არ ხდება მოპოვება თორე როცა ხდებოდა იქაც იყო ინგლისში, ჩეხოსლოვაკიაში, გერმანიაში, არც ერთი ქვეყანა არ არის დააზღვეული სამთო დარტყმისგან. ეს დღესაც ხდება, ბევრგან ხდება და უფრო კატასტროფულიც არის. ვიდრე ჩვენთან მოხდა. მე ერთი კაცის დაღუპვაც უკვე კატასტროფაა. აქ მე რიცხობრივადაც ვერ ვეთქვი მაგას. მე რო ვახსენე უკვე 70-იან წლებებში რომ მოხდა სამთო დარტყმა ტყიბულში, იქ საბედნიეროდ კაციშვილი არ მოხდა იმ დარტყმის დროს შახტაში. იყო ცვლის გამოცვლა. აი ცვლა დააგვიანა შესვლა მაღაროში და იმ დროს მოხდა სამთო დარტყმა. თორე იქ იქნებოდა რა ვიცი კატასტროფული, იქ ასობით იქნებოდა მსხვერპლი. გასაგებია, დიდი მადლობა ბატონ დურმიშხან გახარია გეოლოგი საუბრობდა ჩვენთან ეთერში. ჩვენ დაველოდებით ამ საქმის გამოძიებას, ბუნებრივია მივადევნებთ თვალს დღესაღამოს თქვენ გელით ამბების სპეციალური გამოშვება 8-ზე ლევან ჩხაიძესთან ერთად ის სწორედ ტყიბულში მომხდარ ამბავს მიეძღვნება სრულად და მეტი დეტალის გარკვევა შეეცდება ჩემი კოლეგა ლევან ჩხაიძე თქვენთვის. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად.